სრული შოკი მეგობრებო. ყველაზე ესე იგი აი თავი რო დაარქვეს ყველაზე გავლენიანი არასამთავრობო ორგანიზაციები. გავლენიანები რო და ვინ დაარქვა ეს მაგათ გავლენიანები, ესენი არიან დასავლეთის აგენტურა საქართველოში. დღეს გამოდიან და ლაპარაკობენ რომ პოლიტპატიმარი არის ქალბატონი, რომელმაც ცილა გააწდა სახალხო პოლიციას. ეს მარტო რიგით იმ ადამიანს ვინც არის ეს პოლიციელი დგებუაძეს კი არ გააწდეს ალბათ მასილა თელ პოლიციის ყველა პოლიციას გააწდეს თითოეულ მოქალაქეს გააწდეს სილა თუ პოლიციელი იქნება შეურაცხყოფილი სახელმწიფოც იქნება შეურაცხყოფილი თქვენ ალბათ გახსოვს 90-იან წლებში როგორ დაიწყო სახელმწიფო გადატრიალება პანჩურებს ურყავდნენ პოლიციელებს პანჩურებს და როგორ შეურაცხყოფდნენ 2003-ში ასევე პოლიციელებს გახსოვთ ალბათ პოლიციის დაჩმორებით იწყება ქვეყნის დაჩმორების პროცესი და მე ვფიქრობ მე ადრეს ვქვიდა ეხლაც მოუწოდებ შინაგან საქმეთა მინისტრს არათუ შეურაცხყოფა ეს კაცი ეს დგებუაძე წარადგინეთ უმაღლესი ხარისხის ჯილდოზე იმიტომ რომ ეს კაცი არის ნამდვილად ღირსეული პოლიციელი მე სანამ ეს ინციდენტი მოხდა გახსოვთ ალბათ ბატონო ლექსო ჩვენ აქ ვილაპარაკეთ რომ როგორ მომეწოდა ამ კაცის პოზიცია იქ რომ მომიტინგებს როგორ გასცა პასუხი და გამოდიან ეს ნაძირლები ესენი და პოლიტპატიმრად მოიხსენებენ ქალბატონს მე ვფიქრობ ეს ეხლა მე არ ვიცი ეხლა იქ კიდე რაღაცები გამოიკვეთება წესით აი ამ ქალბატონს მაქსიმალური საჯელი უნდა დაეკისროს მაქსიმალური რომ სხვამ ვერ გაბედოს ის რაც გაბედა აი ამ ნაძირალა ქალბატონმა და ესე იგი თავს წარმოაჩენენ იმათ რომ ჩვენო ვართო უფლება დამცველები და ლაპარაკობენ იმის შესახებ რომ ამ დგებუაძემო ის გაუკეთა სახეში შეაფურთხო ეს რომ მართლა გაეკეთებინა ხო თავს წამჭამდნენ სად არის ამის დოკუმენტაცია სად არის ამის მტკიცებულებები არა გამორიცხულია რომ მე ტუალეტში არ შეუშვაო მერეო ისო რაღაცაო ეხლა ზღაპრებს ყვებიან რომ რაღაცა გაამართლონ მე ესე იგი გადაწყვეტენ ამ კაცის შეყვარებულს პირად ცხოვრებას სადღაც ეს წევე პირველმა თუ გველ პირველმა გააკეთა ვიღაცაო რაღაცა სადღაცო მტკიცებულებებით ილაპარაკეთ მე ვიცი რომ თქვენ ხართ ბოზები და თქვენ ხართ სააკაშვილის საწოლში ყოველდღე მოგორიალე ბოზები მაგრამ ეხლა მე მტკიცებულებებიც მაქვს ისე რო იცოდეთ იმიტომ რომ მტკიცებულებები არსებობს ამის ეხლა ვიდეო მტკიცებულებებზე არ მაქვს საუბარი მაგრამ ესე მე ეხლა ყველას ვერ გამოვალ და ყველაზე ვერ ვიტყვი იმიტომ რომ ოჯახები გაქვს და მე არ მინდა რომ დაგინგრიოთ ოჯახები ამას მე ზოგადად ვლაპარაკობთ რომ ხართ ბოზები თელმა საქართველოს მიცით რომ ხართ ესეთები და მე მინდა აი ბოდიში ბატონო აი მინდა რომ ეხლა გაუშვა ეს ქალბატონი საიას თავმჯდომარის პოზიცია და აი მე მივხვდებით ვისთან გვაქვს საერთოდ ჩვენ საქმე არ არის ის მუხლი რომლითაც ის ქმედება შეიძლება დაისაჯოს რისთვისაც ახლა მას ჯიან ეს მუხლი 353 პრიმა მუხლი თავის თავში აერთიანებს რამდენიმე ისეთ ელემენტს რომელიც სახეზე უნდა იყოს ერთობლივად ეს არის თავდასხმა როგორც განსაკუთრებული ძალადობრივი და აგრესიული აქტი თავდასხმის განხორციელება უნდა იყოს პირდაპირი განზრახვით და თავდასხმის მიზანი უნდა დაკავშირებული იყოს პოლიციის სამსახურებრივი საქმიანობის განხორციელებასთან ამ საქმეში გაშლილი ხელი რომელიც ირაკლი დგებუაძის სახეზე ხვდება არც ერთ ამ ელემენტს არ მოიცავს თავად ირაკლი დგებუაძის განმარტებებიც კი რომელიც ამ საქმეზე მან თავად მისცა გამოძიებას არ ადასტურებს 353 პრიმა მუხლის კვალიფიკაციას თავიდანვე ამ მუხლით ამ ქმედების კვალიფიცირება წარმოადგენდა უკანონობას და ეს არის პოლიტიკური დევნის ერთ-ერთი მახასიათებელი როდესაც უკანონო ბრალდებით ხდება პირის პასუხისგებაში მიცემა დღეს ესე იგი ამათ როგორ გაუგია არა მეგობრებო თავდასხმა იცით რა არის უნდა ესე იგი თავზე გადაესხა უნდა თურმე იმ დგებუაძისთვის ნავთი თავზე უნდა გადაეცხა მოეშარდა უნდა მე ეს თავზე რო გადაასხამდა მე ასანთი უნდა გაეკიდებინა უნდა დგებუაძისთვის რო არ ეწვალა და დაეწვა უნდა ის დგებუაძე და მე იქნებოდა თავდასხმა ამიტომ რომ ესენი პირდაპირ სიტყვა სიტყვით იმაშვებიან აკეთებენ აქცენტებს თავდასხმა ანუ თავზე უნდა დაესხა ყველაფრისთვის ესე ესმის საიას ეს სისხლის სამართლის კოდექსი რომ თავდასხმა ყოფილა თავზე რომ დაასხამდა არა ის რომ ლაპარაკობს რომ თურმე ესე იგი სახალხოთ უნდა იყოს სახალხოთ არ იყო მე მთელი კამერების თვალწინ მოკიდა ხელი ეს კაცი იდგას 2 მეტრაში კაცო იმიდან მოიყვანა ხელი მოკაჭა და გაულაწუნა კარგად მიმიქარავს დვალიშვილის ისა რა ქვია ის რა ქვია დარტყმა იმის მიმართ რა
და თორმე ეს ქალი არის პოლიტპატიმარი, გესმით თქვენ? მაგადაცემაში გქონდა ერთ-ერთ წინა გადაცემაში და მინდა რომ კიდე განახოთ ეს კადრები, აი ამას ქალს ეძახიან პოლიტპატიმარს. ვანახოთ ეს კადრები, მეგობრებო. ხო, აი კი ბატონო. ნახე, შემოატრიალა და გაარტყა და აბა რა არის სხვა დანაშაული. თან მეორეჯერაც იწევდა კიდე, ესე იგი ეს ყველა UFC-ში როგორ უნდა, ესე იგი მამ ბოდიში და დვალიშვილის უნდათ გაიმეორონ რაღაცა შედეგი რა. მეორეჯერაც უნდა დაერტყა კიდე, ერთხელ ხო დაარტყა, მეორეჯერაც მიდიოდა. კაცი იდგა 2 მეტრაში, მოკიდა ხელი, თან ეს გაითვალისწინეთ როდის მოხდა. როდესაც ხელწერილით გამოუშვეს, ანუ ხელწერილით გამოშვება რას ნიშნავს, რომ მეორეჯერ არ გავაკეთებ იმას, რაც გავაკეთე. დააკავეს, გამოუშვეს, გამოსულ მადგა და კიდე და ეს რატო გააკეთა სპეციალურად? იმიტომ რომ აი ახლა წარმოაჩინონ რომ ეს არის მსხვერპლი სისტემი და დღეს რაღაც განცხადება გაავრცელა ამ ქალბატონმა, ეს თუ ქალი არის საერთოდ და იბრძოლეთ დემოკრატიისთვის და თავისუფლებისთვისო. აი შენ კიდე ერთხელ ვიმეორებ რომ ჩვენ რომ მართლა ვიყოთ ახლა ქვეყანა ისეთი როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები, ადგილზევე დახვრიტავდნენ პოლიციაზე ხელის და პოლიციაზე რომ ვინმე ამერიკაში ხელი აღმართოს, ადგილზევე ლიკვიდირებული ხდება ადამიანი, ქალი ხდება, კაცი ხდება, მნიშვნელობა არ აქვს. და დღეს რომ ცოცხალი ხარ და კიდე საკანში იმყოფები, მადლობა უთხარი საქართველოს ხელისუფლება. თორე ადგილზევე უნდა ყოფილიყავი ლიკვიდირებული.